ხედავთ ხო ჩემ თვალს, მეც ესე ვაკვირდები საკუთარ თავს, რაც ნიშნავს იმას, რომ უნდა ვისწავლოთ საკუთარი თავის დაკვირვება, შესწავლა და იმ პრობლემების ამოწევა, რომელიც არც თუ ისე სასიამოვნოა ჩვენი პირადი ცხოვრებისთვის. ჩვენ ერთ-ერთ გადაცემაში უკვე ვისაუბრეთ იმაზე, თუ როგორ შეგვიძლია შევცვალოთ ნეგატიური აზროვნება პოზიტიური აზროვნებისკენ და სწორედ ამ თემას განმავრცობთ გადაცემის ამ ნაწილშიც. ინგა ბლესის ფსიქოლოგიური ცენტრის დამაარსებელი და თვით მშვენება წარმომადგენელი ინგა ბლესი და მე ნინო ბარათაშვილი. როგორც უკვე ყველამ კარგად იცით, ყოველ სამშაბათ ზუსტად 20 საათზე, მხოლოდ და მხოლოდ თბილისის დროით, ჩვენ გთავაზობთ იმ თემებს, რომელზეც სხვა არავინ არასდროს საუბრობს. გამარჯობა კიდევ ერთხელ. გამარჯობა. გამარჯობა. საუბრობდით ჩვენ იმაზე, თუ როგორ შევცვალოთ ეს ნეგატიური აზროვნების წესი, რომელიც თავისთავად თურმე ასე ხდება. არავითარ შემთხვევაში შემოკარგებ ვარ დაადანაშაულოთ თქვენი თავი, რომ უი თურმე არასწორად ვიქცევი, არასწორად ვაზროვნებ. ეს არის ერთგვარი ჩვევა, ერთგვარი ტრადიცია თუ კულტურა, თუ არ ვიცი რა დავარქვა, მაგრამ ყველა ესია მანამდე სანამ არ დაფიქრდება და არ მოინდომებს ამის შეცვლას. ანუ რას ვაკეთებთ, ხო? უბრალოდ აკვირდები შენს თავს. თუ ეს თავისით გაგახსენდება დღის განმავლობაში 5 ჯერ, 10 ჯერ უკეთესია, ხო, მშვენიერი. თუ გულმავიწყი ადამიანი ხართ, უბრალოდ ჩართ ტელეფონზე, შეგვიძლია ჩავრთოთ მაღვიწარა, დავაყენოთ მაღვიწარა, რომ ყოველ ერთ საათში თუნდაც სანამ ფეხზე ვართ და დღის განმავლობაში მოქმედებთ, ამ აღვიძარამ დარეკოს და ამ მომენტში დაფიქრდები, აბა მე ხლა რაზე ვფიქრობ. და თუ კი დაიჭერ შენს თავს, რომ ფიქრობ რაღაცა ცუდზე, რაღაცა საშინელი წარმოსახვითი სურათი შექმენი, ხო? ან თუნდაც გაქვს ცხოვრებისეული პრობლემა და აი ამ პრობლემის ფიქრში გადაღეჭვაში და გადადუღებაში ხარ. ერთმანეთისაგან გავარჩიოთ აუცილებლად. არის, როდესაც გაქვს რაღაცა პრობლემა, ცხოვრებისეული საკითხი მოუგვარებელი და ფიქრობ იმაზე, რომ ეს როგორ მოვაგვარო. ანუ ქმნი გეგმას, აანალიზებ და გამოსავალს ეძებ. ეს სხვა, ეს აუცილებლად უნდა გავაკეთოთ. მაგრამ ხშირად ამის ნაცვლად ადამიანები კავდებიან იმით, რომ ვაიმე ეს რა დამემართა. აკვიატებული აზრები შეიძლება დავარქვათ აზე? კი, ანუ აი ამ რაღაც წარუმატებელ სურათს მაგალითად ქმარმა როგორ გამოაცხადა, რომ მე სხვა მიყვარს, კარგად ბზანდებოდეთ და გაიჯახუნა კარები, ხო? და ამ სურათს მუდმივად წარმოსახვაში ატრიალებს ადამიანი. ეს სურათი ქმნის შესაბამის ემოციებს, რგუნავს ძალიან. ცუდ ემოციებს, რა თქმა უნდა, ნეგატიურ ემოციებს. და აი ამ ნეგატიურ ემოციას უღრმავდება და რაღაც საშინელ მდგომარეობამდე მიდის, ისევ და ისევ თავისთავად აკარგვინებს ენერგიას ადამიანს. ანუ ეს არის გარკვეულწილად ჩაკეტილი წრე, როდესაც დადიხარ ერთ წრეზე, ძირითადად ხედავ მინუსებს, მაგრამ გამოსავალი საშუალება არ არის. ანუ როგორც მორევში ისე იძირები თანდათანობით. ცუდი სასურათი წარმოგესახება თვალწინ, ეს ქმნის ცუდ ემოციებს, ეს ცუდი ემოცია კიდევ უფრო საშინელ აზრს ბადებს შესაბამის სურათს და აი ესეთი ჩაკეტილი მანკიერი წრე ამ ამბავს. აი ინგა, მოდი ცოტა უფრო სახიერი რომ გავხატოთ ეს ყველაფერი რა და როგორ ხდება. მე შენ თვითონაც კარგად იცი, რომ ბოლო პერიოდში არ მაქვს ისეთი დავარცხნილ, დალაგებულ, გალაქული სიტუაცია, როგორსაც შეიძლება ჩემს ფანტაზიებში წარმოვიდგენდი. დავამთავროთ ეს ტექნიკა აღხსნამოდი ჯერ. ჩემზე რომ გავაკეთოთ ეს ტექნიკა, პირდაპირ შეიძლება? ეს ტექნიკა ცუდი აზრების შეცვლის ყველასთვის არის, არ აქვს მნიშვნელობა და მე გავაკეთოთ კიდევ ერთი ტექნიკა, რომელიც კონკრეტულად ან შენ სიტუაციას მოერგება. კი ბატონო, გისმენ. ხო, ანუ პრაქტიკული მუშაობა გვაქვს დღეს. ანუ რას ვაკეთებთ? მაღვიძარას ვაყენებთ, ან უბრალოდ დღის განმავლობაში ვიხსენებთ, ან თუ კი შენი თავი დაიჭირე, ხანდახან მეც კი ვიჭერ ხოლმე ჩემ თავს, მიუხედავად იმისა, რომ ეს ყოფილი ვიცი და გამოცდილი და შეცვლილი და ასე შემდეგ, ხო? და აღმოაჩინე, რომ რაღაცა ნეგატიურს და სიცრულელას ფიქრობ. რაზე გიფიქრება ხოლმე ყველაზე ცუდზე? Ну, მაგალითად, ეს გვახასიათებს ქალებს, რომ რაღაცაი ბავშვს რაღაც დაემართა. ხო, მე ბავშვების კენედი ვარ. და პირველ რიგში იცოდეთ, რომ ამის გაკეთება არანაირად არ შეიძლება, იმიტომ რომ ჩვენ ჩვენი ფიქრით, აი ამ ვიზუალიზაციით და ცუდი ამ საშინელების სურათების წარმოდგენით და ცუდი ემოციებით ვქმნით ჩვენს მომავალს. თუ კარგი ვიზუალიზაცია და კარგი სურათი და კარგი ემოცია, ამითაც ვქმნით ამ
ამიტაც ხვნით მომავალს, ხო? და ცუდით შესაბამისად ცუდ მომავალს ხვნით. ამიტომ ამის კეთება არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. ერთი რომ შენ გაცლის ძალას და საშინელ ემოციურ მდგომარეობაში გაგდებს და მეორე რომ ამით ქმნი არასასურველ მომავალს. შესაბამისად დაიჭირე შენი თავი. აბა რაზე ვფიქრობ? აი ამ რაღაცა სისულელეზე ვფიქრობ, ხო? და როგორც აი თაგუნი არ შემოიპაროს შენ ოთახში. და არა, არ შეიძლება აქ. ეს ჩემი ტერიტორია, შენი ადგილი აქ არ არის. ხოდა უნდა გავაძევოთ ეს თაგუნი. პირველივე სიტყვაზე უნდა გავჭედოთ, ხო? იქ და აღარ გამოვიყვანოთ. აბა გაჩერდი ჩემო თავ. აბა რა სისულელეზე ფიქრობ ჩემო აზროვნებავ? ეუბნები შენს თავს და აი ამ ცუდ სურათს ჩაანაცვლებ კარგი სურათით. როგორ დაამთავრა იმ ინსტიტუტი, როგორ დიპლომის გადაცემაზე თუ კი ბავშვზეა საუბარი, როგორ, არ ვიცი, ქორწილია მისი, ან თუნდაც წრილშვილიანი ბაბუა 80 წლის ასაკში, წრილშვილიშვილიანი და შვილთაშვილებიანი, ხო, აი ეს შენი ახალგაზრდა 12 წლისაა თუ 20 წლის თუ რამდენსაც არის, წარმოიდგინე რომ აი დიდი ცხოვრება განვლო და აი უკვე მოხუცი შვილთაშვილების გარემოცვაში, ხო? ანუ კარგი სურათი აუცილებლად ის სურათი ჩავანაცვლეთ კარგი სურათით, შესაბამისი ემოციები განვიცადეთ და მორჩა, აი იმ ცუდზე ფიქრი უბრალოდ უნდა აუგრძალო შენს თავს. ანუ რეალურად თუ ეს არ გამოგდის, მაშინ რეალური რაღაცა ამოცანა, ხო, არ ვიცი, აი ესა და ეს მაქვს მოსაგვარებელი, აბა ეს როგორ გავაკეთო, ხო? დავფიქრდი, აბა როგორ გავა და აძლევ რეალურ დავალებას, აზროვნებას. რომ სხვა რაღაცაზე გადაერთოს და დაგეგმოს, მოიფიქროს, გაანალიზოს და ასე შემდეგ. ანუ ცუდი აზრები, ცუდი აზროვნება, იცოდეთ რომ გამანადგურებელია. განადგურებთ თქვენ დღეს ამ წუთას და ანადგურებთ თქვენს მომავალს. ამიტომ ისწავლეთ თქვენი აზრების გაკონტროლება. ერთმა ბძენმა ადამიანმა თქვა, ჩვენ ჩიტებს ვერ დავუშლით, რომ ჩვენს თავზე გადაიფრინონ, ეს ჩვენზე არაა დამოკიდებული, მაგრამ ბუდე დაიდონ თუ არა შენს თავზე და შენს თმებში. ამის გაკონტროლება შენ შეგიძლია. იგივეა აზრებიც, ხო? ამიტომ აუცილებლად აზრებს ვაკონტროლებთ. ეს უკვე იმხელა ენერგიას გაძლევს და იმხელა პოზიტივს, რომ ვერც კი წარმოიდგინეთ, აი ელემენტარული ქმედება. რომ ავიღოთ დავშვათ ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი სურვილი, რომელიც ადამიანებს აქვს. მე ვფიქრობ, რომ აბსოლუტურად ყველა ადამიანს აქვს, განმარჩევლად სქესისა, ასაკისა და ეროვნებისა. ეს არის მაღალი მატერიალური შემოსავალი. სიმდიდრე, მოდი ესე დავარქვათ. მე მინდა ვიყო მდიდარი. მაგრამ ზოგჯერ ხდება ხოლმე, რომ ეს ჩემი სურვილი სრულად რჩება და წინ ვერ მიიწევს. თუნდაც იგივე ჩემს წარმოდგენაში, ხომ? მე რომ წარმოვიდგინო, როგორი ვარ მდიდარი, მიჭირს ამ ყველაფრის წარმოდგენა, იმიტომ რომ რეალურად პირობითია სიმდიდრეც, ხომ? შენთვის შეიძლება ეს იყოს 50 მილიარდი, შენთვის 51 მილიარდი, მაგრამ 1 მილიარდიც საკმაოდ დიდი თანხა არის. თუ შეიძლება დავაპროგრამოთ ჩვენი თავი ისე, რომ კონდეს მოცემულობა, აი ამისკენ მივდივარ მე და შემდეგ უკვე ჩემი ფიქრის ძალით თუ ფიზიკური ქმედებით შევძლო რომ თუ ის არ მექნება 100%-ით, რაც მე მინდა, მასთან მიახლოებული რეალობა მქონდეს. კი ბატონო, ჩვენ ამაზე ძალიან ხშირად ვმუშაობთ, ამაზე ვსაუბრობთ, ამაზე გვაქვს სპეციალური პროგრამები. თქვენ ფსიქოლოგიურ ცენტრს ხო? კი ბატონო, კი, ქონდა საახალწლო პროგრამების სურვილების ასრულება, ვიზუალიზაციის რუკა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, სურვილები როგორ ავიხდინოთ, არის სპეციალური ტექნოლოგიები. გარდა იმისა, რომ სწორად როგორ ჩავიფიქროთ, იმიტომ რომ ადამიანების უმრავლესობა არ იცის სწორად სურვილების ჩაფიქრება. ამასაც ცოდნა უნდა, ინგო? კი, კი, რა თქმა უნდა, აი მაგალითად რა გინდა ეკითხები, ზოგმა საერთოდ არ იცის რა უნდა. ეს ერთი, მეორემ თუ იცის, იმდენად აბსტრაქტულად აყალიბებს, რომ მინდა მეტი ფული. სამყაროს ყველაფერი ესმის პირდაპირ ქარაგმების, სინონიმების, გადატანითი მნიშვნელობის და ასე შემდეგ ამის გარეშე. ხო? გინდა მეტი ფული. აა, გავიგონე, გითხრა სამყარო, გახვედი გარეთ, იპოვე 10 თეთრი. მეტი ფული გაქვს? გაქვს. ეს გინდოდა? არა, სულ სხვა რაღაცას გულისხმობდი, ხო? ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ყველა დეტალი გაიაზრო, რა გინდა, რისთვის გინდა და ჩვენ ძალიან ხშირად გვეშლება ხოლმე იცი რა. კი ბატონო, მინდა ის 50 თუ 51 მილიარდი, მინდა, არ ვიცი, წითელი პორში ან ყვითელი ლამბორჯინი და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ სინამდვილეში ჩვენ რაღაცა ნიფტი კი არ გვინდა.
ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანია ჩვენი მდგომარეობა, როგორ ვიგრძნობთ თავს. ანუ მე ვიქნები საკუთარი თავით კმაყოფილი, თავდაჯერებული, ლაღი, ბედნიერი, თავისუფალი და ასე შემდეგ. ესაა მთავარი შემადგენელი ნაწილი. და მერე უკვე ამას მოყვება მატერიალური. ისეთ ჩამოკარგებო რომ იცოდეთ, აი ეს თავისუფლება, სილაღე, კმაყოფილება, თავდაჯერებულობა და ასე შემდეგ, ეს არანაირ მატერიალურს არ მოაქვს. ეს არის ჩვენი შინაგანი სუბიექტური განცდა, რომელიც ისევ და ისევ იქ საგვარეულოდან, დაბადების ფაქტიდან, აღზრდიდან და ასე შემდეგ გამომდინარეობს და ეს ყველაფერი შეიძლება მილიარდების და ლამბორჯინების გარეშე მოიპოვო აი ეს შინაგანი. ეს იმას არ ნიშნავს, რომ კეთილდღეობისკენ არ უნდა ვილტვოდეთ და არ ვზრუნავდეთ, მაგრამ დამერწმუნეთ იმისათვის, რომ ადამიანი ბედნიერი იყოს, აი ეს შინაგანი უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე გარეგანი. და როდესაც ამ შინაგანს მოიპოვებ, გარეგანიც თავისით ეწყობა რაღაცნაირად. ეხლა უნდა აღვნიშნო, რაღაცაც მინდა ვუთხრა, რომ შარშან დაახლოებით ეს პერიოდი იყო, შეიძლება ცოტა უფრო ადრე, როდესაც ჩემი სურვილების შესახებ ინგა მირჩია, რომ ჩამომეწერა და გამეკრა ჩემს თვალწინ. სიმართლე რომ ვთქვა, იქიდან 30% ასრულდა. და დიდი მადლობა ინგა შენ ამისთვის. მაგრამ მადარო ჭამაში მდის. დაახლოებით ეს დამემართა მეც. რა გავაკეთე არასწორად, რომ იმ 100-დან რომელიც მე მინდოდა, მხოლოდ 30 ამისრულდა. საქმე იმაშია, რომ ერთი არის ჩვენი გააზრებული სურვილები და მეორეა რა უნდა ჩვენს ქვეცნობიერს. და ფსიქოლოგიაში არსებობს ასეთი ტერმინი, მეორადი სარგებელი, რომელიც ნიშნავს რას, რომ არსებული რაღაცა არადამაკმაყოფილებელი სიტუაციიდან ადამიანი იღებს სარგებელს, რომელზე გააზრებულად არ ფიქრობ, მაგრამ იღებს სარგებელს და ზოგადად ყოველი ჩვენთაგანის ფსიქიკა ისე არის მოწყობილი, რომ თუ კი ცოტა ხანი მაინც დახყავი ამ არასასურველ სიტუაციაში, უკვე ეძებ იქიდან როგორ მიიღო სარგებელი და ეს ყველაფერი ხდება ქვეცნობიერად. Ну, ყველაზე ელემენტარული მაგალითი, რა სარგებელია ავადმყოფობაში მაგალითად. Арც ერთ ადამიანს არ უნდა ავადმყოფობა, მაგრამ ხარ და ისვენი. ხო, ავადმყოფობა გაძლევს იმის საშუალებას, რომ დაისვენო, იმ ადამიანებისთვის, ვინც შრომოჰოლიკები არიან, ხო? არ წახვიდე ინსტიტუტში, სკოლაში, სამსახურში, არ გააკეთო რაღაც რისი გაკეთებაც არ გინდოდა. სითბო შენი ახლობლების გამო, იმიტომ რომ ისინი ზრუნავენ შენზე. დიახ, დიახ, ყურადღება, მზრუნველობა და ასე შემდეგ. უფულობაში რა არის კარგი? უფულობაში კარგია ის, რომ არავინ არ გაგძარცვავს. არავინ არ გთხოვს ვალად ფულს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ეს ყველაფერი მეორადი სარგებელი ჩვენმა ქვეცნობიერმა იცის და ჩვენი ქვეცნობიერი რეალურად ჩვენ გმართავს. პატარა მხოლოდ ალბათ 10 მაქსიმუმ 20% შეიძლება ცნობიერის ფუნქცია, ხო, ჩვენს საქციელში. დანარჩენი ქვეცნობიერი გმართავს და ძალიან მნიშვნელოვანია გაიგო როგორ ჩასწუდე ამ ქვეცნობიერს, დაინახო ეს წყარო საფუძველი ამა თუ იმ პრობლემისა და შესაბამისად შეძლო რომ მოიშორო აი ეს რაღაც დაბრკოლება და გახდე უფრო ნაყოფიერი. ინგა, ძალიან ხშირად ამ ბოლო დროს საუბარი არის ქვეცნობიერზე. მოდით ახლა ავხსნათ, ვინ არის ეს ქვეცნობიერი. თუ ის მართავს მე, როგორ შეიძლება თუ არა რომ შევცვალოთ ჩვენ პოზიციები და უკვე მე ამ ცნობიერმა მე ვმართო ჩვენი ქვეცნობიერი. აი, მოდი გავაკეთოთ უბრალოდ განსხვავება ქვეცნობიერსა და რეალურს შორის. რეალობა და ცნობიერი, ცნობიერი, ჩვენი ცნობიერება არის ის, რასაც ვიაზრებთ, ხო, აი ხო ჩვენ შეხედავთ აქ, საუბრობთ, ხო, ვხედავთ ამას, იმას, წყალი მომინდა დავლიე. ხო, ამას ყველაფერს ცნობიერად ვაკეთებთ. მაგრამ მაგალითად, როდესაც შენ გინდა რომ ზონაში დაიკლო და ამის ნაცვლად მიდიხარ და ტორც მიირთმევ, ხო? ეს ხომ შენი გააზრებული არჩევანი და სურვილია. ჩემზე ლაპარაკობს ახლა. ჩემზეც და კიდე ბევრ სხვაზე. მაგრამ შენი ქვეცნობიერი გმართავს რომ აი ეს გააკეთო. მე როდესაც წავედი და ჭამე ტორტი და ეს ქვეცნობიერმა ქნა თუ ჩემმა რეალურობა მე? რეალურობა მე. არ ვიცი ამ შემთხვევაში შენ თქვა გადაწყვეტილი გაქვს რომ მე ხლა უნდა გავხდე დავიკლო, დიეტაზე ვარ. თუ არ გაქვს ეს გადაწყვეტილება. ანუ რეალურად საკუთარ თავთან ჭიდილი, ეს არის ქვეცნობიერისა და რეალური მეს ჭიდილი. ქვეცნობიერის და ქვეცნობიერის ჭიდილი, კი.
იმ ქვეცნობიერში ჩადებული აი ამ პროგრამების მეორადი სარგებლების უამრავი რამ არის, რის ამოცნობასაც და აღმოჩენასაც მე მაგალითად კოუჩინგის სკოლაში ვასწავლი ჩემ სტუდენტებს. ქვეცნობიერი მე და რეალური მე. ჩვენ გვთქვით, რომ ესენი ყოველთვის იბრძვიან ერთმანეთის წინააღმდეგ. ცნობიერი მე. ცნობიერი და რეალური რა არის საბოლოო ჯამში აი ამ ორის შერწმაზე? ანუ ცნობიერი მე არ არის რეალური მე? წინააღმდეგობებით ახსავსე, შინაგანი ბრძოლებით ახსავსე. იცი რა მაინტერესებს ინგა? ქვეცნობიერი მე უფრო შენ ხარ თუ ცნობიერი მე? იმიტომ რომ რეალურად ცნობიერი მე სავარაუდოდ აღიქვავს მისი გარშემო მყოფების აზრებს და მაქსიმალურად ცდილობს რომ მოერგოს გარკვეულ ჩარჩოებს, რომელი უფრო გამოხატავს ადამიანის პიროვნებას. ქვეცნობიერი გამომდინარე იქიდან, თუ კი ვიცით რომ ქვეცნობიერი არის ძირითადი რაც მართავს ხო ჩვენი საქციელის მოქმედების და შედეგების 80%, შესაბამისად შეგვიძლია ვთქვათ რომ ეს არის. თუმცა ისევ და ისევ ხაზგასმით ვიტყვი რომ ეს გაუცნობიერებლად ხდება. როდესაც საუბარი არის კორექციაზე, რომელიც ჩვენ გვჭირდება და რომელსაც თქვენი სკოლა ასე წარმატებით მიმართავს. რომელ მეზე ხდება ზემოქმედება? ქვეცნობიერზე თუ რეალურზე? ცნობიერზე. ორივეზე, რა თქმა უნდა, ორივეზე, იმიტომ რომ ცნობიერ მეს აქვს რაღაცა სურვილები, ცნობიერ მეს აქვს მიზნები და თუ არა ამ ცნობიერისა და არაცნობიერის თანამშრომლობა, ხო? კონფლიქტებით და ერთმანეთთან ბრძოლით, კი ვიცით საბოლოო ჯამში რა ხდება, არაფერი. ადამიანი ერთ ადგილზეა გაყინული და ვერ იღებს იმ შედეგებს, რაც უნდა. თქოს შორის ძირითადად მაინც მუშაობა მიმართულია იმ ხრივ, რომ აი ეს ქვეცნობიერი წარუმატებელი პროგრამები აღმოვაჩინოთ. ადამიანი ერთგვარი ბიოკომპიუტერია, რომელშიც ხდება მემკვიდრეობით თუ აღზრდის შედეგად გარკვეული პროგრამების ჩატვირთვა. ზოგიერთი პროგრამა წარმატებულია, ზოგი წარუმატებელი და შესაბამისად აი ამ პროგრამების წარუმატებელი პროგრამების აღმოჩენა განეიტრალება ახალი პროგრამების ჩატვირთვა. აი რამდენად ინდივიდუალურია ზოგადად თითოეული შემთხვევა, იმიტომ რომ თქვენთან სკოლაში ასე როგორც პერსონებს, ინდივიდებს ისე უდგებიან თუ ზოგადი ცოდნა გადმოეცემა, რომელიც მე თვითონ უნდა მოირგოს, ან თვითონ მოირგოს ამ სიტუაციას. უყურე როგორ ხდება, ესე იგი ცოდნა რა თქმა უნდა არის ზოგადიც, უნდა იცოდე ხო რომ წაიკითხო წიგნი, უნდა იცოდე ანბანი. რა თქმა უნდა, შესაბამისად, რა თქმა უნდა, ზოგადი ცოდნა არის კონკრეტული ტექნიკები, რომელსაც მე ვუხსნი, ვასწავლი როგორ კეთდება და მე უკვე ინდივიდუალური მუშაობა. ანუ სტუდენტები ერთი მეორეს როგორც პირადი კონსულტაციის დროს, ერთ ჯერზე ერთი სტუდენტი არის კლიენტის როლში, მეორე კოუჩის როლში და შესაბამისად უტარებს ამ ტექნიკას, შემდეგ როლები იცვლება და ამგვარად სტუდენტები გადიან პირად ფსიქოთერაპიას, კოუჩინგურ მომსახურებას, ასე ვთქვათ, ხო, მიზნების დასახვის და მათი მიღწევის თვალსაზრისით და თავის რეალურ პრობლემებს ამუშავებენ. აი ეს მინდოდა მეკითხა, სიტყვა რეალური ახსენე და მე აქ მონიშნულიც მქონდა დამესვა შენთვის ასეთი შეკითხვა. როდესაც მოსწავლე არის კოუჩი და მეორე მოსწავლე არის კლიენტი. ამ შემთხვევაში თქვენ გადიხართ მოდელირებულ სიტუაციებს თუ კონკრეტულად ადამიანიდან ამოდიხართ? არა. თავიდან უჭერთ ხოლმე რა თქმა უნდა გახსნა, იმიტომ რომ ის მეორე სტუდენტი სრულიად უცხო ადამიანია შენთვის, ხო, პირველი სტუდენტისთვის და შესაბამისად რაღაცა დიდი რეალური შენი ტკივილი და პრობლემა გაუზიარო, ცოტა ძნელია. მაგრამ დროთა განმავლობაში იმდენად ეჩვევიან ერთმანეთს და ისე მეგობრდებიან, რომ აი საუკეთესო მეგობრებად მიიჩნევენ ერთი მეორეს და კიდევ უფრო მეტიც, იმიტომ რომ მეგობარი ვერ გეხმარება ძალიან ხშირად, იმას არ აქვს ის ინსტრუმენტი, რომ ხო, შენ რომ ფსიქოლოგიურად დაგეხმაროს, ხო, გარდა იმისა, რომ უბრალოდ მოგისმენს და გაგამხნევებს. აქ კი სწავლობენ ისეთ ტექნიკებს, რომ შეუძლია ძალიან ძიმე ემოციური მდგომარეობიდან, აი ერთი ტექნიკის მეშვეობით, ერთი საათის განმავლობაში ძალიან ემოციურად განადგურებული ადამიანი გამოიყვანოს მდგომარეობიდან. თანაც ეს არ არის ხშირად მწერენ ხოლმე რომ ოი ინგა რა კარგი ცოდნა რა როგორი შესანიშნავია და ასე შემდეგას. მე რომ მე ვარ რაღაცა განსაკუთრებული პიროვნება, არა, ეს არის ტექნიკები, რომელსაც თუ სწორედ იყენებ,
შენთვის გასაგებ მაგალითს მოვიყვან, პრინციპში ნებისმიერი დიასახლისისთვის, ხო, და მზარეულისთვის, თუ კი გაქვს კარგი რეცეპტი, გაქვს კარგი ინგრედიენტები და ნუ იცი კითხვა და შესაბამისად ინსტრუქციას ასრულებ, გამოგივა კარგი კერძო. მარცხს არა ასაკმარის. მონდომებაც საჭიროა, მაგრამ ამ სკოლაში არ მოდიან ის ადამიანები, ვისაც ეს მონდომება არ აქვს. ან თუ შემთხვევით ვიღაც ხვდება, ის პირველივე სემესტრში იცხრილება. აი შენ ამბობ, ახსენე სიტყვა მონდომება. აუცილებელია მონდომება, თუ შეიძლება მე თქვენთან სკოლაში მომიყვანოს საჭიროება. მონდომება და საჭიროება ამ შემთხვევაში ერთიმეორე შემთხვევა. იმიტომ რომ ძირითადად ფსიქოლოგის პროფესიას ეუფლებიან ის ადამიანები, ვისაც თავისი პრობლემები აქვს. ნევროტიკები ეგრეთ წოდებული, ხო? და ჩვენ ყველა ნევროტიკები ვართ გარკვეული თვალსაზრისით და აი ამ ჩვენს ნევროტიკულ გამოვლინებებს ვებრძვით და ვუმკლავდებით. თუმცა ეს ნევროტიკული განსაზღვრება საკმაოდ რთული აღსაქმელი არის, როგორც ყურისთვის, ასე ფსიქიკისთვისაც ადამიანის, ხო? რეალურად ადამიანი ყოველთვის გაურბის იმ რეალობას, რომელიც მის თავს სტრიალებს, გინდ ქვეცნობიერში, გინდ ცნობიერში. არა, ძალიან რთულია საკუთარ თავს უწოდონ ნევროტენიკი, მოდი ასე ვთქვათ, ხო? ეს წარსულში ვიღავი და მოდი ახლა წავა. კი, კი, კი. აი თუ ჩავთვლით ახლა, რომ მე მაქვს ნერვული გადაცდომები, მოდი ასე დავარქვათ. რამდენად შეგიძლია ახლა აი ასე ხალხის თანდასწრებით ჩემზე ჩაატარო თუნდაც ერთი? მოდი გადაცდომებს თავი დავანებოთ ძალიან უბრალო მაგალითი. დაასახელი ნებისმიერი მოვლენა შენს ცხოვრებაში, ნებისმიერი სფერო, სადაც შენ არ მოგწონს ის შედეგი, რაც გაქვს. მაგალითად, იგივე არასთქმა. კი ბატონო, იყოს. თუმცა სიმართლე რომ გითხრა, ახლა ამ შემთხვევაში ეს კითხვა რომ დამისვი, ხო? ან თუ გინდა ნებისმიერი შენ. აი მეორე წამოვიდა უფრო წინ, არ ვიცი საიდან მომაფრინდა ეს აზრი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ალბათ იმ ქვეცნობიერმა ესე შპარგალკასავით მომაწოდა ქვემოდან. მოდი აი ვთქვათ, ჩემი პირადი ცხოვრების დაუვარცხნელ დაულაგებლობა. ასე ვთქვათ, იმიტომ რომ რეალურად მე რასაც ვუყურებ, ხო? შეიძლება პრობლემა მართლა ჩემშია და მე ვერ ხვდები რა მინდა. შეიძლება საერთოდ არ მჭირდება რომ ვიღაცა იყოს ჩემს ცხოვრებაში და ასე დამოუკიდებლად ერთი უნივერსალურად ძალიან კმაყოფილად გრძნობ თავს. არის ხოლმე გარკვეული ეტაპები, როდესაც ასე კარგად ვარ. მაგრამ არის შემთხვევები, შემოქმედმა წვილად შეგვქნა. ხო, არ ვიცი. და ცალი რო შეიქმნა ზუსტად ვიცი, მაგრამ სად არის ეს ცალი, ამასაც ხო ახლა ძებნა უნდა. თუ მე უნდა მოვერგო ნებისმიერ ნაპონს და მე უნდა მოვერგო ცალის ფორმა. შენი ნევროზული ამ განცდებისაგან თავისუფლდები ადამიანი. შენ კონკრეტულად კი რა ზოგადად ვამბობ, ხო? შეიძლება ნებისმიერ ნორმალურ ადამიანს მოერგო. და როგორ უნდა მიხვდეს ეს ნორმალური? მეტნაკლებად ნორმალური. როგორ უნდა მიხვდეთ და ძალიან მიუღოთ. ჩამოაყალიბო ის კრიტერიუმები, რაც შენთვის აუცილებელია და რის გარეშეც ვერ მიიღებ ადამიანს. ასევე ჩამოაყალიბო ის კრიტერიუმები, რაც შენთვის ყოვლად მიუღებელია და თუ ადამიანმა ეს გამოავლინა, შესაბამისად ასევე ვერ მიიღებ. და უკვე იცი, ხო, გასაგებია რომ ზუსტად თარგივით ასეთი თარგზე მოჭრილი უბრალოდ არავინ იქნება, მაგრამ როდესაც იცი შენ რა გინდა, შენთვის რა არის მისაღები, რა არის აბსოლუტურად მიუღებელი და რა არის აუცილებელი რომ იყოს ადამიანში, უკვე შესაბამისად აი აქედან გამომდინარე მოარგებ. ძალიან ხშირად არიციან ქალებმა რა უნდა თვითონ, როგორ კაცს ეძებენ. ასეა. კაცებმაც არიციან და თავისი ილუზია უყარდებათ. ნამდვილად. ერთსაც და მეორესაც, როგორც წესი მშობლის პროექცია მორგებული საყვარელ ადამიანზე და ნუ იქ თელ ფილოსოფია არის. თუმცა ის არას ფაქტორი, რომელსაც შენ თვითონ ქონდა ჩემს მიმართ ახლა შემოთავაზება, რომ გვემუშავა ამ საკითხთან დაკავშირებით, ხომ? შეიძლება ითქვას, რომ ამ ჩემი პირველი, ჩემი ერთ დასახელებული პრობლემის პარალელურად ვითარდება. შეიძლება შემთხვევაში მე ძალიან მიჭირს სიტყვა არას თქმა. შენ თვითონ რომ თქვა, ორივე შემთხვევაში, რომ მეუბნება სხვა არას, აქ ვკვდები მორალურად, ფიზიკურად, მენტალურად, ყველანაირ ასპექტში. ანუ მაგალითად შენ რომ მითხრე ხლა, ინგა გინდა წყალი, მე რომ გითხრა, არა ნინო, არ მინდა შენი წყალი. მე ماشي რომ გითხავ რატომ? იმიტომ რომ მე უკვე ჩავთვალე ალბათ, რომ შენ უნდა გინდოდეს წყალი, იმიტომ რომ ამდენი ხანი ავთ გავარ და საუბრობ და თან შემოგთავაზე და თან ვფიქრობ, რომ ეს მხოლოდ და მხოლოდ წყლის მოწოდება კი არ არის. ეს არის ჩემი ყურადღების გამოხატულება შენს მიმართ, რომ მე შენზე ვზრუნავ და ამაზე რომ მეუბნები უარს, მე ცოტა არ იყოს და ბიძაბები.
Моди დაასახელე კონკრეტული ბოლო მაგალითი, ეხა ეს ჩვენ გამოგონილი სიტუაცია განვიხილეთ. კონკრეტული ბოლო მაგალითი. Სად იყო, რა იყო, ვინ მონაწილეობდა ამ სიტუაციაში? Რომელი ერთი გავიხსენე? ყველაზე მკინეული მაინც ალბათ პირად ურთიერთობებზე გადის, მაგრამ რადგან ეს ფიქრობ, რომ უფრო რთული და დიდი სამუშაო თემა, ამიტომ ამას გვერდით აურიოთ. მოდით განვიხილოთ ასეთი მაგალითი. მე მქონია ასეთი გამოცდილება პრაქტიკაში, რომ მივსულვარ ერთ-ერთ კომპანიაში და მითქვამს, მე მჭირდება თქვენი რეკლამა ჩემთან გადაცემაში, იმიტომ რომ. და მე მათგან მივიღე უარი. რამაც საბოლოო ჯამში დღევანდელობამდე განაპირობა ის, რომ მე როგორც სარეკლამო აგენტი გინდა დაარქვი, როგორც გაყიდვების მენეჯერი, რა კონტექსტშიც არ უნდა მოვიაზროთ, გამხადა უნარო, იმიტომ რომ მე წინასწარ მეშინია იმ უარის და მე ვფიქრობ, რომ ყველაზე დიდი სირცხვილის გრძნობაა, როდესაც შენ რაღაც გინდა, ეუბნები, გადააბიჯებ საკუთარ თავს, ეტყვი ამის შესახებ მეორე ადამიანს და ის გეუბნება არას. აი, იქ არის მდუღარე ცივი წყალი, საფლავის გათხრა, ზემოდან ხელები ძალგება, ყველაფერი ერთად ითვლება. ანუ მოდი კიდევ ეშველება, მოდი კიდევ ერთხელ დავაკონკრეტოთ, რას აკეთებ, ანუ დგები, მიდიხარ კომპანიაში და ვის ესაუბრები? აი, მოდი ასე ვთქვათ, მე მაქვს კარგი ბიზნეს პროექტი, გადაცემის პროექტი. მივდივარ ან ტელეკომპანიაში, ან რადიოში, ორივე გამქონია მის დავშოთ რეალური წინადადებების წარდგენა და წარუდგენ ჩემი აზრით და არამხოლოდ ჩემი აზრით საინტერესო პროექტს, რომელიც მათთვისაც სასარგებლოა და ჩემთვისაც, იმიტომ რომ ეს არის ჩემი საყვარელი საქმე და მე მომწონს ამას რომ ვაკეთებ. და ეს ადამიანი ამბობს, რომ იცით, არა, ეს ჩვენთვის მიუღებელი რამ არის. იცით, ჩვენ ამაში ფულს ვერ ჩავდებთ, იმიტომ რომ ეს არ გვაინტერესებს. მიუხედავად იმისა, რომ მე წინასწარ მქონდა განსაზღვრული, მოფიქრებული, თუ სად უნდა წავსულიყავი, რა მიმართულებით უნდა შემეთავაზებინა, მაგრამ უარი ყოველთვის უარია. ოკეი. და რისთვის აკეთებ ამას? საზოგადოებისთვის, ჩემთვის, თვითონ იმ კომპანიისთვის, მაგრამ ალბათ პირველ რიგში ჩემთვის, იმიტომ რომ მე მჭირდება ეს ჩემი კომფორტისთვის. ა შენი თვითრეალიზაციისთვის და შესაბამისად ფინანსური უზრუნველყოფისთვის, ხო? კი. შეიძლება, თუმცა ეს ფინანსური საკითხი კიდევ ცოტა სხვა მიმართულება, იმიტომ რომ მე პრაქტიკაში მქონია ესეთი შემთხვევები, როდესაც ერთი წელიც მიმუშავე ანაზღაურების გარეშე, უბრალოდ ჩემი სიტყვის მიტანა საზოგადოებამდე შეიძლება უფრო უპირატესი იყოს ვიდრე ანაზღაურების ნულები. ციფრში გამოსახული. აქ კიდევ სხვა პრობლემა ისახება, საკუთარი თავის არ დაფასება და საკუთარი შრომის, ხო? იმიტომ რომ შენ არ ხარ დამწყები სტუდენტი ან ახალი ინსტიტუტ დამთავრებული ადამიანი, რომელსაც შეუძლია უფასოდ იმუშაოს ვიღაცაზე. როდესაც ეს ხო, ანუ შენი გამოცდილების, შენი სახელის და ასაკის მქონე ადამიანი უკვე ამას არ უნდა დაახლოებდეს. ეს არის ერთი დიდი მინუსი. შენი მხრიდან არის უკვე გაუფასურება შენი საქმიანობის, შრომის, კი, დროის გამოცდილების და ყველა. ამიტომ არ უნდა შევთავაზო ჩემი თავის ხვას. ოკეი, ანუ რისთვის ვაკეთებთ, კიდევ ერთხელ დავაზუსტოთ. ჩემთვის, რომ ავიღო კარგად. საკუთარი თვითრეალიზაციისთვის და როგორ აკეთებ ამას? წერ პროექტს. თავში როგორ გულისხმობ რა თვისებების ხარჯზე? აი, იმ თვისებების, რომელსაც ახლა შენ თვლიდი ჩემს მიმართულებით, იმიტომ რომ შეიძლება მე მქონდეს არასრულფასოვნების კომპლექსი და უშოთ და სარკესთან ურთიერთობის დროს აღმოვაჩენდე, რომ რაღაც არც ისეთი ახალგაზრდა ვარ, არც ისეთი გამხდარი, არც ისეთი ციდანმოწყვეტილი ვარსკვლავი, შეიძლება ვაბათილებდე და უშოთ იმ ცოდნას, რომელსაც მე ვფლობ და აღმოვიდა, რომ არ არის ეს გრაფუშაკოვ, ესე უნდა მიდიოდე და შენ მიდიხარ? ხო, მოკრძალებით, იმიტომ რომ ხო, არ ვიცი რატო. ალბათ ეტიკეტის გამო ვერ გეტყვი ზუსტად. Ну, იქ თავისი ღრმა მიზეზებია, მაგრამ ამას ამცდას არ განვიხილავთ. და ესე იგი უყურე, როდესაც შენ აი ასეთი ისე ხაზგასმით ვიტყვი, გამოცდილების, სახელის, ცნობადობის ადამიანი, განათლების, ხო? აი ამ პროექტს ამზადებ და ასე გაუფასურებლად მიგაქვს პოტენციურ სპონსორია თუ დამსაქმებელი, ხო, რაც კიდე დაარქვი. ვინ ხარ ამ შემთხვევაში? ცირ არის მეორე ნაწილი ავიღოთ მაშინ. მე რომ მივიდა ასე ამპარტავნულად. არ ამპარტავნულად. ესე მივაწოდე, იცით, მე ეს და ეს ვარ. მივალთ მანდამდე, მოიცადე.
თქვი, ვინ ხარ, როდესაც კარგ პროექტს, სასარგებლო პროექტს, საზოგადოებისთვის, იმ კომპანიისთვის, შენთვის, ანუ სამივე მხარე იგებს, ხო? მითუმეტეს, როდესაც შეიძლება გარკვეული პერიოდი უფასოდ გააკეთო, ხო? და აი ეს ყველაფერი მიგაქვს და ისეთნაირად მიგაქვს, რომ აი შენი აი ეს რაღაცა მოგონილი ხო, სუბიექტური, არა ობიექტური, არასრულფასოვნება და რაღაცა შიგნიდან, რაც არ გაძლევს იმის საშუალებას, რომ ასე იყო. და ვინ ხარ, როდესაც აი ასეთნაირად ამ შეგრძნებით მიდიხარ, აი ესე რაღაცა საწყალი ნინოს. უბრალო გლეხის ქალი, რომელიც მეფის კარზე მიდის და მოწყალებას ითხოვს. აჰა. ძალიან კარგი. და როდესაც ასეთი ხარ, შენი ოჯახისთვის ვინ ხარ და როგორი ხარ? მე ოჯახს პროფესიასთან არ განვიხილავ. არა, არა, ეს თვითონ ტექნიკა ასეთი. სხვათა შორის მაყურებლებს ვეტყვი, რომ ეს არის კითხვები, რომლებიც გეხმარებათ აღმოაჩინოთ, სად უშვებთ შეცდომას. ხო, სახში მე ვფიქრობ, რომ დედოფალი ვარ. არა, არა, როდესაც ხარ ნინო, მართლა ასე ვამბობ. სხვა რაღაცას გეკითხე. როდესაც ხარ ნინო, რომელსაც აქვს შვენიერი პროექტი, ყველასათვის სასარგებლო, მაგრამ აი ასეთი ნიუვიერენეს როგორ არის ქართულად? ხო, და თავდაუჯერებლად და დარწმუნების გარეშე მიდის დამსაქმებელთან. აი ესეთი რო არის ნინო, თავისი ოჯახისთვის როგორია? ну албат ისეთივე როგორც ის მხედავს. არ ვიცი, ვერ ვხვდები, იმიტომ რომ სიმართლე გითხრა, ჩემთვის ცოტა უცნაურია, როდესაც ესე ამ თემაზე ვსაუბრობთ, იმიტომ რომ მე სხვანაირად ვუყურებდი ამ ყველაფერს, რეალურად ვუყურებდი იმ პრიზმაში, რომელსაც ჩემი მხრიდან იმ მიმართულებით ვხედავ და იქიდან ჩემს მიმართულებით ხო რა რა ხდება, არ ვიცი. ესე იგი ოჯახისთვისაც რაღაცა მერყევი თავის თავში არ დაჯერებული ალბათ კი ადამიანი. ოკეი, საზოგადოებისთვის, შენი პროფესიისთვის ვინ ხარ ამ შემთხვევაში, როდესაც ასე იქცევი? აუფასურებ შენს თავს, შენ შრომას, შენს სახელს, შენს გამოცდილებას. ალბათ იგივე. და ზოგადად სამყაროსთვის ვინ ხარ? როდესაც ასეთი ხარ. ჯერ მიჩნდება ხოლმე კითხვა სამყარო მიცის, რომ მე ვარსებო. არა, მითხარის, სამყაროსთვის ვინ ხარ, როდესაც ასე იქცევი? ალბათ იგივე. ერთი საწყალი პატარა დაბნეული გოგო. ერთი პატარა შავი ხუჭუჭა გოგო. კარგი. და ეხლა ეს მითხარი. შენი ამ ქვეყნად მოვლინების მისია ამაში მდგომარეობს, რომ იყო პატარა საწყალი ხუჭუჭა შავი თავ და დაჯერებულობას მოკლებული გოგო, რომელიც ესე დადის და რაღაცას ითხოვს და აუფასურებს თავის. არა, მე ვფიქრობ, რომ სამყარომ გამეჩინა, იმიტომ რომ მე ვიყო პირადად ბედნიერი. ბედნიერებისთვის. მე ასე ვფიქრობ, შეიძლება ვწდები. არა, სწორია, რატომაც არა, ბედნიერი პასუხია. და თუ აი ამ მოქმედების და აი ამ საქმიანობის კუთხით განვიხილავთ, რა არის შენი მისია ამ ქვეყნად მოვლინების? გავხადე სხვის ცხოვრება საინტერესო, უფრო ლამაზი. იყო შენ თვითონ ბედნიერი და სხვას გაუსაინტერესო და გაულამაზო ცხოვრება, ხო? შენიერი მისიაა ჩემი აზრით. და როდესაც ასეთი ხარ, რომ ხარ ბედნიერი და სხვასაც ულამაზებ ცხოვრებას, ამ შემთხვევაში ვინ ხარ სამყაროსთვის? ის ვინც ულამაზებს მას ცხოვრებას. ანუ ერთი საინტერესო და მნიშვნელოვანი წევრი, ხო, შეგვიძლია. რა თქმა უნდა. საზოგადოებისთვის? საზოგადოებისთვის შეიძლება ვიყო გასაკითხი ობიექტი. არა, ეს ამ ქართული ჯორაობას და იმას არ გულისხმობ. მთლიანად ზოგადად საზოგადოებისთვის, როგორც მნიშვნელოვანი წევრი და მნიშვნელოვანი მოქმედი. აქვს საამაყო პერსონალი. იგივე, მის გვერდზე არსებობს ასეთი. კი. მისაბაძი. ოჯახისთვის? როდესაც ასეთი ხარ. ოკეი. და შენი თავისთვის ვინ ხარ ამ შემთხვევაში? ამაყივე ჩემი თავით, რომ მე შეგწა. მოყოფილი და ამაყი. და უყურე, ესე იგი, როდესაც შენ ხარ პერსონა, რომელიც არის მოვლენილი ბედნიერებისთვის, რომელიც სხვის ცხოვრებას ხდის საინტერესოს და ლამას, არის თავდაჯერებული და ამაყი. ის როგორ იქცევა? აი იგივე სიტუაციაში როგორ იქცევა? როგორ თვისებებს ავლენს, როდესაც თავის პროექტს თავაზობს ვიღაცას? დამსაქმება. ახლა გამახსენდა ერთი მულტფილმი, შეიძლება. მიპასუხე ჯერ, ნუ გადაუხგადმოუხვე, მიპასუხე. ცი არის? აი წარმოიდგინე, ვიღაც თავხედი, რომელიც მოვიდა და ჩემი კომფორტის ზონას არ ყვავს. ანუ უყურე. აი არის მშვენიერი, ვინმე გამოჩენილი კარგი უცხოელი ჟურნალისტი დამისახელე. გამოჩენილი კარგი ცხოველი ჟურნალისტი. თავის სფეროში წარმატებული. ოკეი. და ეს კაცია ხო? ა ოპრაცო, ვერ გავიგონებოდი შე ოპრა კაცია ხო? და როდესაც ეს ქალი მიდის რომელიმე CNN-ი, BBC-ი რო ნებისმიერ კომპანიაში და თავის პროექტს თავაზობს, თავხედი და თავწასულია?
ალბათ თავის დროზე იყო, მაგრამ ახლა მაგას ამაზე ვერ იტყვის. ანუ ეს არის ბედნიერი ადამიანი, რომელიც სხვის ცხოვრებას ასაინტერესოებს და ალამაზებს, თავდაჯერებული და ბედნიერი და როგორ მიდის ეს ადამიანი პოტენციურ დამსაქმებელთან, როგორ თავაზობს თავის პროექტს? სხვირი ზემოთ. ბეჭები გაშლილი. სხვირი არაფერ შუაში, ბეჭები. ბეჭები გაშლილი და თავარი რაც არის. შემიძლია გიკარნახო. რა თქმა უნდა. თავისი ფასეულობის და თავისი პროექტის ფასეულობის სრული შეგრძნებით. ხო, აი რაღაცა ძალიან მაგარი, ძალიან ფასეული და აი მოგიტანე. აი ხო მე რომ მომიტანო, წარმოიდგინე მოგაქვს ზარდახშა სავსე მიცი ბრილიანტებით და ძვირფასი ქვებით, ხო? და მოგიტანე. აქ არც სიამაყე, არც ცხვირაწეულობა, არც ვიღაცის გაკრიტიკება და გაკიცხვა და გაქილიკება არაფერ შუაშია. აი რა მომიტანე. რაღაცა ძალიან ფასეული, შენთვისაც და ჩემთვისაც. ხო? აი ეს შეგრძნება დაიჭირე ჩემში თუ ოპრაში? ოპრა ჯერ ოპრაში დაიჭირე და კი ალბათ იქნება ოპრაში. გადმოიტანე შენში. გადმოიტანე შენში. ვითომ ოპრა ხარ, შედი? ბევრი შესვლაა ამ ჯერდება. მით უმეტეს, ეს კიდე ცალკე ტექნიკა, ამაზეც ვისაუბროთ, თუ დრო დაგრჩება. და აი, როდესაც ამ შეგრძნებით ხარ, როგორ მიდიხარ? როგორც საწყალი მთხოვი მიდი და მე საქმე. თუ ხო, აი როგორ უკვე მითხარი რა კონკრეტულ მიმედებს? მე აი ასეთი რო წავალ, უარს არავინ არ მეტყვის. მიპასუხე ჯერ დავასრულოთ ტექნიკა და მერე კომენტარები და მსჯელობა მერე. მიპასუხე, ანუ რას აკეთებს უკვე კონკრეტული, ხო, გარდა იმისა რომ გავიჯგიმე, აი რა როგორ გრძნობ თავს და რას ვაკეთებ, როგორ ვაკეთებ. ალბათ ის დამსაქმებელი არის ბედნიერი იმით, რომ თვით ოპრა მიაკითხა რაღაც ახალი პროექტით. კი, შესაბამისად ეს როგორ უნდა გაიგოს მან, რა უნდა გაკეთდეს მანამდე, სანამ ოპრა პირე ნინო მივაიქ. დამსაქმებელმა? მანამდე სამზადისი, წინა სამზადისი. ალბათ იგივე იქნება, რასაც აკეთებს ნინო, რომელიც ჯერ ოპრა არა. რას გულისხმობ? Ну, ქმნის რაღაცას, წარმოუდგენია რაღაც ახალი პროექტი, არის ჩამოყალიბებული მისთვის რაც უნდა. და აი ეს მირთმევის ცერემონია განსხვავებული. რეალურად. ხო, მოდი, აბა განვიხილოთ მირთმევის ცერემონია. როგორ ინიშნება შეხვედრა? რეკა და ამბობ, რომ მე ვარ ეს და ეს. ამაზე უკეთესი რა იქნებოდა? რა ვიცი. რომ შენი თანაშემწემ გააკეთოს ეს. არა ოპრა რეკავს, დამერწმუნე ოპრა არავისთან არ რეკავს. რეკავს მისი თანაშემწე. არასოდეს ამაზე არ მეფიქრია. აჰა. სწორედ მაგაზია საუბარი, ხო, რომ მიიღო ახალი შედეგი, უნდა სხვა კუთხით შეხედო და სხვანაირად იმოქმედო. როგორ? და აი წარმოიდგინე, აი ეს თავდაჯერებული ბედნიერი საზოგადოებისთვის საინტერესოობის მომტანი ნინო ტირე ოპრა, ხო? აი ამ თავის შინაგანი მდგომარეობით, თავისი იმპულსით და შესაბამისი წინა სამსაძისით მიდის, ხო? და როგორ აკეთებს ამ ყველაფერს? გრძნობულად. აი, რას აკეთებს? თანაშემწე რომ ყავს მომეწონა. აი, ხო, მითხარი, აი მე ვარ თქვათ ის დამსაქმებელი, შენ ხარ ნინო, რომელსაც მაგარი პროექტი აქვს და რას აკეთებ კონკრეტულად? როგორ მომესალმები, როგორ ჩამომართმევ ხელს, როგორ გააკეთებ ამ იმის პრეზენტაციას? მოგწონს ხელის ჩამორთმევა? Ну, ეხლა ცოტა თეატრალური იყო, მაგრამ არა, ასე ძლიერად ვიცი ხელის ჩამორთმევა და სხვათა შორის პირველ ეტაპზე რაც დაკურებული ვარ, ასე თუ ისე გამოდის ხოლმე საქმე, როდესაც უკვე ფინანსებთან მიდის, მე უკვე შევდივართ ჩიხში, იმიტომ რომ ეს არის ფინანსებთან დაკავშირებული. ალბათ, იმიტომ რომ რეალურად მე მგონი მარტო მე არ ვიქნები, ვისაც ამ ფინანსებთან დაკავშირებით ბლოკი აქვს. ბევრი ყველა საკუთრებით საქართველოში შილებს ეს გვაქვს 90-იან წლების გამოვლილებს, ყველას გვაქვს გარკვეული ეს ბლოკები. მოდი ინგა, იცი რა ვქნათ, უთხრათ ჩვენს მაყურებელს. დასაკეთებ, როგორ აკეთებ, სად აკეთებ, ეს უნდა გავიაროთ დეტალურად და უკვე ადამიანი ხედავს მოქმედების შაბლონს. შეიძლება კი ბატონო ამ წუთას არ ხარ მზად რომ აი ასე ახლებურად ახალი თვით შეგნებით და შეგრძნებით იმოქმედო, ხო? მაგრამ ამისთვისაც კიდევ ცალკე არსებობს ტექნიკები, რომ აი ის წავშალოთ, რაც არ გაძლევს ასე მოქმედების საშუალებას. ასეთი ტექნიკაც კი არის, ახალი ქცევის გენერატორი. და ამას აკეთებ ერთხელ, ორჯერ, სამჯერ და ასევე ტექნიკა არის, თუ რაღაცას ვერ აკეთებ, ან თუ რაღაცის შესწავლა გინდა, შედი იმის როლში, ვინც ამას შვენივრად აკეთებს.
და აი იმ იმპულსით მიდიხარ, იმ იმპულსით აკეთებ და გაცილებით უფრო ადვილად გამოგდის ვიდრე შენი საერთაშორისო ეს იყო პირველი, როდესაც მე დავფიქრდი, რომ შეიძლება და ყოფილიყავი ოპრა და ჩემთვის ეს უკვე რაღაცა გამოწვევა, იმიტომ რომ აქამდე ყოველთვის ცდილობდი ყოფილიყავი მესხვის ტყავში არასოდეს არ შევდიოდი. ალბათ ზოგჯერ საჭიროა ხოლმე ეს ამბავი. კი, საჭიროა, აბარა, აბარა. თანაც ეს წარმატებულების და ეს სამაგალითო, ხო, პიროვნებების, ვისაც წარმატება აქვს ამა თუ იმ კუთხით, რომელიც ჩვენ გვაინტერესებს. კარგია. იმათ როლში შესვლა არაფერი ნამდვილად ძალიან კარგი, ალბათ ჩვენს ძალიან მაყურებელსაც ყავს თავისი ადამიანი, რომელიც რომელთან გაიგივებაც იქნებოდა მისთვის ძალიან ბევრის მომცემი. ხო, ძალას გაძლევს, იმპულს გაძლევს რაღაცას, ხო? ხო. ალბათ ჩვენს მაყურებელსაც ეყოლება ისეთი ადამიანი, ვის გარეგნობაშიც, ხო, ან თუნდაც მდგომარეობაში შესვლაც იქნებოდა საინტერესო და გამოსადეგი. მთავარია მდგომარეობა. გარეგნობაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თუნდაც ერთი პატარა ზადი შენს ჩაცმულობაში ან სახეზე შეიძლება დამკვეთმა უარი გითხრას, იმიტომ რომ ის ვერ ხედავს რომ შენ ობრახარ. მოკლედ, მე მინდა მაყურებელს ვუთხრა, რომ ჩვენ აუცილებლად გვექნება ძალიან საინტერესო თემებზე საუბარი, მათ შორის ალბათ იმ მატერიალურ კრიზისებზეც, რომელზეც ახლა საუბრობდით. და ვფიქრობ, რომ ყოველ სამშაბათს საღამოს 8 საათზე თბილისის დროით უნდა შემოგვერთდეს იმისთვის, რომ თქვენი პრობლემები ჩემთან ერთად განვიხილოთ ინგასთან, იმიტომ რომ ამაზე არ საუბრობენ, მხოლოდ ჩვენ ვაკეთებთ ამას. დიახ, მოგწერეთ თქვენი მოსაზრებები, მოგწერეთ თემები ჩვენი ცენტრის Facebook გვერდზე, რა თემების განხილვა იქნებოდა თქვენთვის საინტერესო. მადლობა ყურადღებისთვის და დროებით. ჩუბთ.